ტრენინგები მედიისთვის და ეკონომიკის განვითარების ხელშეწყობა. ეს არის ის ძირითადი საკითხები, რა მიმართულებითაც არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქის დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი მუშაობას გეგმავს. ორგანიზაციაში ჯერჯერობით სულ 6 ადამიანია. მოქალაქის დირექტორი კი ჟურნალისტი გიორგი საბანაძეა. Აი მოქალაქე, რომელიც დაფუძნდა და დავაფუძნებე, ზუსტად ძირითადი დანიშნულება იქნება იმის, რომ საზოგადოებას დაეხმაროს დაქირავნობის ჩვევების, უნარჩვევების დაჩქარებაში, გაზრდასა და გაზრდაში, განვითარებასა და მის დაჩქარებაში. და რა თქმა უნდა, თქვენი როლი არის უდიდესი ამ პროცესში. მე ვყავ შეხედულებაში მედია, მოქალაქეს პირველადი და პირველი რიგითი დანიშნულება იქნება ის, რომ დაეხმაროს მედიას ტრენინგების, კვალიფიკაციის და სხვა ტიპის გადამზადებაში, რასაც საჭიროებს და ვინც მოითხოვს და როგორი ფორმით ამას დამატებით გავარკვევთ, ესევე დაგეგმილი გვაქვს ახალი ანალიტიკოსების მომზადების დაფინანსება. Ჩვენ მხოლოდ დავაფინანსებთ და ორგანიზებას გავუკეთებთ, რომ ეს პროცესი იყოს ჯანსაღი. ბიძინა ივანიშვილის თქმით, ის ხელისუფლების მიმართ იქნება კრიტიკული, თუმცა ამ ეტაპზე ვერ ასახელებს ხელისუფლების ვერც ერთ ქმედებას, რომელსაც კრიტიკულად შეაფასებდა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვყავს დღეს კარგი ხელისუფლება, იდეალური ვერ გვეყოლება, ევროპული ტიპის ხელისუფლება გვყავს ჩვენ. მოქალაქო საზოგადოებამაც ძალიან კარგი აქტიურობა გამოავლინა, ამას ყველაფერი შეიძლება ხარისხის ამაღლება და დახვეწა. და უფრო კონკრეტულ მაგალითებზე თუ გეტყვით, ახლა სამი შენიშვნა ესე ჩამოყალიბებული არ მაქვს. საპარლამენტო ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ ბიძინა ივანიშვილის გადასვლა სამოქალაქო სექტორში ფორმალურია და მას კვლავ აქვს გავლენა ხელისუფლებაზე. Ჩვენსა თავი რაც გამოჩნდა არის ის, რომ ჩვენ აქამდე საუბრობდით, რომ არანაირად სამოქალაქო სექტორში გადასვლაზე რა საუბარი არის, ეს ადამიანი სრულად აკონტროლებს მთავრობას და აკონტროლებს ასევე საპარლამენტო უმრავლესობას და ეს ძალიან აშკარად ჩანდა, ის ბოლომდე დეტალებში არის ჩართული ყველა იმ პოლიტიკურ პროცესებში, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს. მშოველი გზავნილი იყო ის, რომ ადამიანი თulis რომ ყველა დაპირება, რომელიც მან მისცა საქართველოს მოსახლეობას უკვე შესრულებულია, ან რაღაცა დაპირება, რომელიც არ არის შესრულებელი, მათი შესრულება გადაიდო რაღაც თვალუსტანელ მომავალში და კონკრეტულ წლებზე თარიღებს ეს ადამიანი არასახელებს. ის რომ მას არა კითხვებით დღევანდელ ხელისუფლებასთან, არც ეკონომიკასთან დაკავშირებით, არც სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით, არც სხვა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, მათ შორის სოჭის ოლიმპიადაში მონაწილეობასთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ რეალურად ეს მთავრობა პირდაპირ დავალებებს ასრულებს ივანიშვილის და მე მეშინია, რომ ბატონმა ხადურმა დავალებათ არ მიიღოს ის, რომ ინფლაციის წამახალისებელი ღონისძიებები შეიმუშაოს, იმიტომ რომ როგორც ივანიშვილმა განაცხადა, ინფლაცია კარგია ეკონომიკისთვის. საპარლამენტო უმრავლესობაში მიიჩნევენ, რომ ივანიშვილის ორგანიზაცია სასარგებლო იქნება ქვეყნის განვითარებისთვის. ბიძინა ივანიშვილის საზოგადოებრივი აქტიურობა ძალიან წაადგება ჩვენს ქვეყანას. ეს შემიძლია ვთქვა და დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი ბიძინას საქმიანობა საზოგადოების სფეროშიც იქნება ისეთივე ნაყოფიერი და წარმატების მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც ეს იყო მისი მეცენატური საქმიანობის დროს და გაცილებით უფრო მეტი სიკეთის მოტანა შეუძლია ამ ადამიანის აქტიურობას ამ სფეროში. ამიტომ დაველოდოთ მოვლენებს, ნუ გავუსწრებთ წინ. თანამშრომლობა ჩვენ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციასთან აგვაქვს და რაღა ბიძინა ივანიშვილთან არ უნდა ვითანამშრომლოთ, ვაკაცვა. რამე კი არ დაგვიშავა, მაგაც ქვეყანა გადაარჩინა რეალურად. არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი მოქალაქის გეგმების შეფასებისგან თავს იკავებს. ნაწილი კი ამბობს, რომ ის ვერ იქნება საკმარისად კრიტიკული მოქმედი ხელისუფლებისადმი და უმჯობესია მან საგანმანათლებლო კუთხით იმუშაოს. ერთის მხრივ ყოფილი პრემიერ-მინისტრი საუბრობდა იმაზე, რომ მას სურს გააძლიეროს კრიტიკული აზროვნება სამოქალაქო საზოგადოებაში და რომ ხელისუფლების კონტროლი უნდა იყოს მისი ორგანიზაციის საქმიანობის პრიორიტეტი, თუმცა როდესაც უშუალოდ სამომავლო საქმიანობებს, კონკრეტული საქმიანობების გეგმა შეეხო, მან აღნიშნა, რომ ორგანიზაციის საქმიანობა ეს იქნება ტრენინგების ჩატარება, მედიის წარმომადგენლებისთვის, ასევე კვლევების ჩატარება, სამოქალაქო განათლება და ასე შემდეგ. ანუ მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ალბათ ეს თქვა მიზნები და საქმიანობები ძალიან თანხwebdriverში ცოტა არ მომეჩვენა, იმიტომ რომ თუმცა მეორე მხრივ ასევე მიმაჩნია, რომ ისეთი ტიპის ორგანიზაციის საქმიანობა, რომლის დამფუძნებელიც ყველაზე გავლენიანი პოლიტიკური ფიგურაა დღეს, ალბათ უმჯობესია თუ ამ ორგანიზაციის საქმიანობა იქნება მიმართული სწორედ განათლების ხელშეწყობისაკენ. დღევანდელ პრეზენტაციიდან რა განსაკუთრებით გამოჩნდა, ალბათ იყო ის, რომ შესაძლებელია მას ორგანიზაციას გულისხმობ გაუჭირდეს ხელისუფლების კრიტიკა. თავად ბატონმა ბიძინამ აღნიშნა რამდენჯერმე რომ ყავს უპრეცედენტოდ მაღალი პასუხისმგებლობის ხელისუფლება და რაღაც გაუჭირდა იმ სფეროს გამონახვა, სადაც კრიტიკული დამოკიდებულება ექნებოდა. ბიძინა ივანიშვილმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ ის გარდა თავისი ორგანიზაციისა, ასევე დააფინანსებს სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, მათ შორის ერთ-ერთია ყოფილი მთავარი პროკურორის არჩილ კბილაშვილის ორგანიზაცია. Არჩილ კბილაშვილს აქვს ძალიან კარგი ყავს ძალიან კარგი გუნდი. მე გახდით მასთან ოფისში და საოცრად ევროპულად მოწყობილი, ეს გახდა ძალიან წარმატებული ადვოკატი, კარგად იცით. ყავს საოცარი პარტნიორები. ყოფილმა პრემიერმა 3 საათზე მეტი ხნის განმავლობაში სხვა აქტუალურ საკითხებზეც ისაუბრა. 2013 წლის 24 ნოემბერს თანამდებობიდან წასვლის შემდეგ სამოქალაქო სექტორიდან ეს ბიძინა ივანიშვილის ჟურნალისტებთან პირველი შეხვედრა იყო.